ძალიან საინტერესო თემით. ნახინი, ჩიფსები და ტკბილი სასმელები ადამიანში დაახლოებით ისეთივე დამოკიდებულებას იწვევს, როგორცაც კოკაინი ან ნიკოტინი. მათი მიღება, როგორც სამედიცინო სფეროს ექსპერტები ამბობენ, ტვინი სრულფასოვანი მუშაობისთვის საკმაოდ სახიფათოა. თემაზე სასაუბროდ ჩვენი თანაწამყვანი ექიმი ენდოკრინოლოგი, მედიცინის დოქტორი ნინო ლომთაძე შემოგვიერთდა დილამშვიდობის პირველ რიგში. ძალიან საინტერესო თემაა და ბუნებრივია პირველი რაც მაინტერესებს ისა რა ვითარება არის ზოგადად, როგორ ვითარდება უფრო სწორედ ეს დამოკიდებულება, როდესაც ხვდებით კონკრეტულ რამეზე დამოკიდებული. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ძალიან აქტუალური თემაა დღევანდელი ეპოქის თემა, იმიტომ რომ დამეთანხმებით დღეს ძალიან რთულია ვიპოვოთ ისეთი ბავშვი, რომელიც ყოველდღურად არ მოიხმარდეს, თუნდაც ერთხელ მაინც ტკბილეულს და სურვილი მაინც არ ქონდეს. მეცაც გეტყვით, დღეს აი ამ ტენდენციას ძალიან ხშირად ხელს უწყობენ მშობლებიც, ვინაიდან ტკბილეოს ესეც სასურველ ნუკმარს იყენებენ ხოლმე შვილების მოსათაფლად, რომ დაითანხმონ ამა თუ იმ ქრთამისახით. კი ბატონო, ბებიებიც, ბაბუებიც ძალიან ხშირა და ვიდრე ჩვენ აი ამ იარაღს ქრთამისახით მოვიხმართ, უმჯობესია დავფიქრდეთ და იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდად შეიძლება აისახოს ბავშვის ჯანმრთელობაზე. აღნიშნული საკვები დიდი რაოდენობით პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ შეიცავს საღებავებს, რითაც აღნიშნული საკვები ძალიან მომხიბვლელი ხდება ბავშვის თვალისთვის. აი შეიძლება არ უნდოდეს, მაგრამ აი რომ დაინახავ კიდე არ გინდა, აი ბავშვი მაინც ესე ეს ხასხასაფერი აქვს, რომ ბავშვის თვალისთვის კიბო. ესეც ერთ-ერთი ხრიკია ჩადებული. მეორე, ესეთი საკვები დიდი რაოდენობით შეიცავს ტრანსცხიმებს, დიდი რაოდენობით შეიცავს მარილებს, ემულგატორებს და სხვადასხვა ნივთიერებებს, რომლებიც კიდევ აძლიერებს გემოს. ეხლა ეს ნივთიერებებს აქვთ ესეთი თვისება, რომ მათ იმახსოვრებს ძალიან მარტივად ჩვენი ნერვული სისტემა და გთხოვთ კონკრეტულად იმ საკვებს. აბა დააკვირდით, ძალიან ხშირად არის, რომ კონკრეტულად ერთი და იგივე ბრენდის ნაყინი გვინდება. ან ერთი და იგივე კონკრეტულად აი ერთი ბურგერი გვინდება. რატომ? იმიტომ რომ ესეც არის ერთ-ერთი მარკეტინგული ხრიკი, იმიტომ რომ დიდი რაოდენობით შეიცავენ იმ ნივთიერებებს ეს საკვები პროდუქტები, რომ ჩვენმა თავისთვისმა დაიმახსოვროს და ძალიან ხშირად მოგვინდეს. და შემდგომ ჯანსაღი საკვები უგემური გვეჩვენება. რა თქმა უნდა, ამასაც ამ გახსენებაზე მეც ერთხმი გაპოვა. ასევე ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს აღნიშნული საკვები მარილს. მარილი კი რას აკეთებს? აი გემოების გახსნას უწყობს ხელს. და ამ დროს ჩვენი რეცეპტორები, რომ აი აღიქვას ტკბილი, აღიქვას მარილიანი, სულ უფრო და უფრო მეტი გამღიზიანებელი ჭირდება ტკბილისა და მარილის სახით. ხოლო ჩვენი საკვები პროდუქტი ხილი, ბოსტნეული კი არ შეიცავს ამდენ მარილს, არ შეიცავს ამდენ ტკბილს და ბუნებრივად ჩვენი რეცეპტორები მას ვეღარ აღიქვამენ. ამიტომაც ასეთი ადამიანებისთვის ძალიან უგემური ხდება ხილი, ბოსტნეული და უშუალოდ წარმოუდგენელია მიირთვას მაგალითად ბროკოლი და როგორ შეიძლება ბროკოლი მაგალითად გემრიელი იყოს, ვერ დაარწმუნებ ესეთ ადამიანს. გარდა ამისა, ხო ასეთი საკვები თქვენი აზრით კიდევ რატომ ხდება ესეთი ამისეთი საკვების მიმართ რატომ ხდება ესეთი დამოკიდებულება, როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, არ მაქვს ამაზე. ჩემთვის ასეთიც რომ გემრიელია. ვინაიდან ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს შაქარს. მეცაც გეტყვით, შაქარზე და შამ 8ჯერ უფრო მეტ დამოკიდებულებას იწვევს, ვიდრე ისეთი საშუალება, როგორც არის კოკაინი. წარმოგიდგენიათ, ტკბილზე დამოკიდებულება 8ჯერ უფრო ძლიერია. დღის განმავლობაში ზოგადად, ხო, აი 5 წლიდან და ზემოთ 18 წლამდე ასაკის ბავშვებში, დღეში 25 გრამს შაქრის მიღებამ არ უნდა გადააჭარბოს. ეს დაახლოებით არის 5 ჩაის კოვზე შაქარი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ერთი ჭიქა ტკბილი გაზიანი სასმელი რამდენ ჩაის კოვზე შაქარ შეიცავს? რამდენ ჩაის კოვს არ ვიცი, მაგრამ ალბათ ნახევარ ჭიქაზე მეტი შაქარი არის. 10 ჩაის კოვს შეიცავს. თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე ერთი ჭიქა რომ მიირთვას ბავშვმა ტკბილი გაზიანი სასმელი, უკვე 2ჯერ აჭარბებს იმ დაშვებულ ნორმას, რაც მან უკვე თელი დღის განმავლობაში უნდა მიირთვას. გაზიანი სასმელი ფერიც, რა თქმა უნდა. ასევე მეცაც გეტყვით, დღესდღეობით ამერიკის გულის ასოციაციამ გამოსცა, კარდიოლოგთა ასოციაციამ უბრალოდ გამოსცა რეკომენდაცია, რომ 2 წლამდე დაუშვებელია ბავშვებში საერთოდ შმირაიმე სახით მიღებული იყოს რაფინირებული თეთრი შაქარი. ეხლა რატომ იწვევს ესეც დამოკიდებულებას ტკბილი? ხო, ესეც განვიხილოთ. ტკბილის მიღება ჩვენს ორგანიზმში აღვიძებს თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობ ჰორმონს, როგორიც არის ინსულინი. აღვიძებს ისეთ ჰორმონს, როგორიც არის კორტიზოლი მაგალითად, ხო? აღვიძებს ასევე ისეთ ჰორმონს, როგორიც არის ალდოსტერონიც, მაგალითად. ეს ყველა სტრეს ჰორმონების დონე ჩვენს ორგანიზმში მატულობს და ვითარდება
იქნება ესეთი პარადოქსი. Ამ ჰორმონებს რაც უფრო მეტ ტკბილს მიაჩვევ და რაც უფრო ტკბილს მისცემ, მით უფრო მეტ ტკბილს მოგთხოვენ. Რატომ? იმიტომ რომ ეს ჰორმონები ამ ორგანიზმში შემოსულ ტკბილს შაქრის სახით ძალიან სწრაფად გარდაქმნიან ცხიმში და სისხლში შაქრის დონე, ანუ გლუკოზის დონე ვარდება. Ამას ტვინი ვერ იტანს, იმიტომ რომ ტვინს არ შეუძლია გლუკოზის შაქრის გარეშე მუშაობას და ეგრევე მოდის სიგნალი, რომ ტკბილი მომეცი. Მიცემს ტკბილს აღნიშნული ჰორმონები კვლავ ამას ცხიმში გადაიტანენ, ტვინი კვლავ მოგთხოვს, რომ ტკბილი მოკვეცი. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ტკბილზე უარის ესე ვთქვათ თქმას და ასეთ ბავშვებს დავუშვათ ერთიანად, რაც კატეგორიულად დაუშვებელია, ერთიანად ვუზღუდავთ, ხო? ეს ჰორმონალური სტატუსი ხო უცვლელი რჩება, ხო? წარმოიდგინეთ, შაქარს მცირე რაოდენობით აწვდი ბავშვ, ჰორმონები კი, რომლებიც შაქარს ითხოვს ძალიან და ამ დროს ხდება ბუნტი და ორმაგად უფრო ესე ვთქვათ ქარიშხალს, ჰორმონალურ ქარიშხალს ვიღებთ ორგანიზმში. რა თქმა ნერვიულ პრობლემებს, ნერვულ პრობლემებს. რა თქმა უნდა, ნერვულ პრობლემებს. გარდა ჰორმონალური დარღვევებისა ტკბილი კიდევ გარდა ძალიან ბევრ დარღვევებს იწვევს ჩვენს ორგანიზმში. მაგალითად, ის მოქმედებს ჩვენს ნერვულ სისტემაზე. ესეთი ბავშვები თუ დააკვირდებით, ძალიან ხშირად შეიძლება ბევრმა მშობელმა წარმოიქმნას, რომ ძალიან ჰიპერაქტიულები, მოუსვენრები, აი ძალიან უჭირთ კონცენტრაცია და უშად ერთსა და იმავე საგანზე და უშად გამახვილონ. მეორე, ასეთ ბავშვებს უკვე ძალიან პატარა ასაკიდან შეიძლება ჰქონდეთ არტერიული ჰიპერტენზია. ძალიან ხშირად ეს მშობელმაც არის ის. აი მაგალითად, ჩვენთან მომართულ კლინიკაში ხო პაციენტის მშობელს როდესაც შეეკითხები. წნევა ხომ არა, იმიტომ რომ მას არც მოუვა აზრა თავში, რომ პატარა ბავშვი ხო ვერ წარმოუდგენია. მამა შეიძლება ბავშვი ვერ გზნობდეს და ძალიან ხშირად, აი მაგალითად 12-13 წლის ასაკში, ქონია ესეთ შემთხვევები პრაქტიკაში, რომ 160-90-ზე ესეთი ჰიპერტენზია ქონია და ბავშვი ვერ გზნობდეს და ბუნებრივი ართმშობელმა იცოდეს. გარდა ამისა, სწორედ აი ამ ტკბილის მოხმარებამ ბავშვებში გაზარდა დღეს შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის გამოვლინება. აღნიშნულ დაავადებას დღესდღეობით მოსახლეობა მაყურებს ეს ეძახი შეძენილ დიაბეტს. ეს შეძენილი არ არის. უბრალოდ შეძენილს ეძახიან, იმიტომ რომ ადრე დაუშვათ 30-50 წლის წინ 50 წლის ზემოთ პირებს ემართებოდათ. და ეხლა უბრალოდ ეს დაავადება იმდენად გაახალგაზრდავდა, რომ უკვე შეიძლება სკოლის ასაკის ბავშვებს დაუსვათ. და ამის ერთ-ერთი მიზეზი, აი ძალიან ხშირად ეს არის სწორედ ტკბილის მირთმევა დღის განმავლობაში. ნაადრევის ქესობრივი მომწიფების მიზეზი თუ არის შესაძლებელი, რომ გახდეს ტკბილის ხშირი მოხმარება. რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალური საკითხი წამოჭერით, მარიამ. ვინაიდან დღესდღეობით ისულ უფრო და უფრო იზრდება იმ პაციენტების მომართვიანობა, რომლებსაც დაიწყოთ ნაადრევად სქესობრივი მომწიფება, მეორადი სასქესო ნიშნების გამოვლინება, რაც ძალიან შიში იწვევს ხოლმე მშობლებში. და ძალიან ხშირად აღმოჩნდება ესეთი, ძალიან ხშირად მშობელი ამას შეეძებს, აი რამე სასქესო ჰორმონები ხომ არ დაერღვა და უშვათი ფარისებრი ჯირკვლის დისფუნქცია ხო არ წამოვიდა. და როდესაც ვატარებთ, აი ანამნეზს შევკრიბავთ, ხო, როდესაც ჩავატარებთ საკონტროლო კვლევებს, აღმოჩნდება, რომ აი ამის მიზეზი არის არასწორი, არაბალანსირებული კვება, დიდი რაოდენობით მიღებული ტკბილი და სწორედ აი ამ ტკბილში მე რო აღვნიშნე, დიდი რაოდენობით შედის სხვა საკვები დანამატებით, ტრანსცხიმებით, სხვა ემულგატორები, რომლებიც ასევე მოქმედებს ნერვულ სისტემაზე. და ნერვული სისტემა რომ არასწორად მოქმედებს, ეს უკვე იწვევს უკვე სასქესო ჰორმონების თუნდაც დისბალანსს. რატომ? იმიტომ რომ მთლიანად ნერვული სისტემა თავის ტვინი არეგულირებს იმას, თუ რა რაოდენობით სასქესო ჰორმონი გადმოვა ჩვენს ორგანიზმში, მამაკაცებში დაუშვათ რამდენი ტესტოსტერონი ქალებში, რამდენი ესტროგენი დამზადდება. ხოლო ნაადრევის სქესობრივი მომწიფება ავტომატურად იწვევს ნაადრევ ძვლების გაძვალებას, ზრდის შეფერხებას, შაქრიან დიაბეტს, ჭარბ თმიანობას, რასაც ჩვენ აი წინა რუბრიკაში გავამახვილეთ ყურადღება. თუმცა ძალიან რთულია განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, რომ სრულად ამოკრძალოთ მათ ტკბილის მიღება. დღეში ერთხელ ალბათ ყველა ბავშვი რაღაცას მაინც მიიღებს. როგორ მიხვდეთ, რომ ბავშვი უკვე დამოკიდებულია ტკბილზე? აი ზღვარი როგორ გავავლოთ? თუ ჩვენ ახლა გვიყურებს ისეთი მშობელი, რომ ამ ინფორმაციას ისმენს პრევენციის სახით და მისი პატარა მიჩვეული არ არის ტკბილის მიღებას, აი ამ სიამოვნებას რაც უფრო დიდი ხნით გადადებს, მით უფრო კარგია. იმიტომ რომ არსებობს მითი, თავის ტვინს ჭირდება, ენერგიას ხარჯავს ბავშვი, ჭირდება ტკბილი. არა, რაფინირებული შაქარი, თეთრი შაქარი ტკბილის საერთოდ არ ჭირდება ჩვენს ორგანიზმს. საკმარისია ბუნებაში ეს ჩირი, თაფლი, ხილი, ბოსტნეული, ყველაფერი შეიცავს იმ შაქრებს, რაც ეს ორგანიზმი ჭირდება. მაგრამ თუ უკვე ისე გვიყურებს ისეთი მშობლები, რომელთა ბავშვები დიდი რაოდენობით უკვე მიირთმევენ ტკბილს, პირველი წესი, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ერთიანად ამ ტკბილეულის ამოღება, იმიტომ რომ მივიღებთ უფრო დიდ პროტესტს და შეიძლება
ასაც და ნერვულ სისტემასაც უფრო დავაზიანებთ, იმიტომ რომ ასეთ ბავშვებს უკვე ჰორმონალური ფონი, მეტაბოლიზმი, გემოს რეცეპტორები, სულ სხვა მოთხოვნილებები აქვს. ამიტომაც ნახეთ, ტკბილის შემცირება უნდა მოხდეს ეტაპობრივად, აი პირობითად, მაგალითისთვის მოვიყვანთ. თუ ბავშვი პირობითად ჩაიში ყრის 5 კოვს შაქარს, ერთი კოვზიდაც არ უნდა შევამციროთ. არის ესეთი, აი ძალიან ხშირად ვხედავთ ჩვენ კლინიკურ პრაქტიკაში ესეთ ბავშვებს, ხო? ერთი ჩაის კოვზიდაც არ უნდა შემცირდეს, იქ ნახევარი კოვზით. აი და ეს რას უწყობს ხელს? აი ნელ-ნელა ხდება გემოს რეცეპტორების გადაწყობა, ინსულინის დონის. რამით ჩანაცვლება თუ შეიძლება ასე? ნახეთ, შაქარს თვითონ ვერაფრით ჩაანაცვლებ, იმიტომ რომ შაქარი იგივე თუნდაც დამატყობებები საბოლოო ჯამში იგივე შაქრად გადადის. ამიტომაც ჯობია მიიღოს იგივე შაქარი, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად მისი რაოდენობა სულ შევამციროთ. აი ძალიან ცირე ულუფებად. ეს ორგანიზმი ცემს იმის საშუალებას, რომ ინსულინი ნელ-ნელა დარეგულირდეს, რეცეპტორების გადაწყობა მოხდება და თვითონ ბავშვიც, თვითონ ამ დროს პაციენტიც აღიქვამს. ეს სითხეზე თუ შეგვიძლიათ ან ულუფა შეუმციროთ, ხო? გაზიანი სასმელი. გაზიანი რაც შეეხება გაზიანი სასმელი, ხო? გაზიან სასმელსაც აქ ეს არის პირდაპირ როგორც დოპინგი ესე მოქმედებს, იმიტომ რომ დიდი რაოდენობით შედის ამ დროს შაქარი ორგანიზმში, მას გადამუშავება არ ჭირდება, იწვევს სიამოვნებას, ეიფორიას და ბუნებრივია და განსაკუთრებით ზაფხულში, ხო? და ამიტომაც მისი ესე თქვათ ერთიანად ამოღება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ამ დროს ვუწესებთ ლიმიტს, აი ყველაზე მაგალითად რაღაც კონკრეტული დღეები, სადაც იქნება დაუშვათ დაშვებული გაზიანის სასმელები, მაგრამ ეს გაზიანის სასმელი არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს დაუშვათ 1 ლიტრა, ან აი შეიძლება ეს იყოს 1-2 ჭიქა და ისიც დღის საათებში. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? იმიტომ რომ დღის საათებში, ხო, ადამიანი მაინც ენერგიას ხარჯავს, მოახერხებს მის განეიტრალებას. ღამის საათებში კი უკვე ამის განეიტრალებას ვერ შეძლებს და პირიქით კიდე უფრო მთელი ღამის განმავლობაში გავახუძებთ ინსულინს, რომელსაც უნდა ეძინოს უხეშად, რომ ვთქვა. რომელსაც აწერია, რომ არ შეიცავს შაქარს, აქ ეს რამდენად უსაფრთხოა. უკვე ძალიან საინტერესო კი ეკითხვით, რომ ხშირად გვეკითხებიან ამას პაციენტები. ძალიან ხშირად იგივე ზიანის მომტანია, ვინაიდან დიდი რაოდენობით შეიცავს საღებავებს, ემულგატორებსაც, საკვებ დანამატებსაც, რომლებიც ასევე ძალიან ცუდად მოქმედებს. ანუ ალტერნატივა ჩანაცვლება არ არსებობს. ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ მაგალითად ფრეშები, შეგვიძლია შევთავაზოთ სახლში დამზადებული კომპოტი, მაგრამ არა შაქრის დამატებით მაგალითად. ასე თვირთვა იძლევა ასეთ დროს, ნუ ბუნებრივია რომ წყალი ორგანიზმის ჩანსაღი ფუნქციონირებისთვის და სწორი ფუნქციონირებისთვის აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აი ასეთ დროს თუ უნდა გავზარდოთ წყალის დოზა, მაგალითად აიმე კონკრეტულ დროს თუ უნდა მივცეთ. ძალიც როგორ უნდა დაალევინო, აი ეგ არის. ხო, აი რთული ასეთ დროს, აი რა დატვირთვა ეძლევა. ასეთ დროს გაგიკვირდება და ესეთი ბავშვები ხშირად ითხოვენ ხოლმე წყალს, ვინაიდან აღნიშნულ საკვებში დიდი რაოდენობით შედის შაქარი, დიდი რაოდენობით შედის მარილი და შესაბამისად მოთხოვნილება სითხეზე იზრდება. ზრასრულების რა თქმა უნდა, თუმცა ეს სითხე ამ დროს მიღებული სითხე არ ემსახურება ჩვენი ორგანიზმის გაწმენდას. ემსახურება პირიქით ორგანიზმში კავდება და შუპდება. აი ძალიან ხშირად ესეთი ადამიანები იღუწებენ შეშუპებულები. ამბობენ რომ აი შეიძლება დილის საათებში ბეჭედიც კი ვერ გავიკეთო, იმდენად შეშუპებული ვარ. ეს შეშუპება აი ყოველ დასრულებში ძალიან წოვდება მენსტრუალური ციკლის და პერიოდის ანუ დადგომამდე. და თუ ჩვენ გვინდა რომ ამ სითხემ სარგებელი მოიტანოს, ეს სითხის გაზრდა უნდა მოხდეს ტკბილისა და მარილის შემცირებასთან ერთად და ესეც ძალიან რთულია, იმიტომ რომ შესაძაც მაგალითად პირობითად შაქრის მიღებას ვამცირებთ, მარილის მიღებას ვამცირებთ, სითხე აღარ უნდა ადამიანს. ეს ძალიან თვალსაჩინოა მაგალითად დიაბეტიანი პაციენტებისთვის, შაქრიანი დიაბეტი აქვს, დეკომპენსირებული შაქრიანი დიაბეტი, ხო? ვისაც სისხლში მაღალი აქვს შაქრის დონე, მუდმივად სულ წყალს ითხოვს ორგანიზმი. რატომ? ნახეთ, რა ლამაზადაა მოწყობილი ჩვენი ორგანიზმი. ჩვენმა ორგანიზმმა იცის, რომ ზედმეტი შაქარი, ზედმეტი მარილი ეს მავნია და უნდა როგორღაც აი გამოიყვანოს ორგანიზმიდან და გამოყავს შარდის სახით, ოფლის სახით და ამისთვის ჭირდება სითხე და გთხოვს, რომ რაც შეიძლება მეტი სითხე მომეცი. ამიტომაც რაც უფრო ყურს ვუგდებთ ასეთ დროს ჩვენს ორგანიზმს, თუნდაც აი რატომ ძლიერდება წურული შეგრძნება ასეთ დროს, ამით ყოველთვის რაღაცას გვესაუბრება, რაღაცას გვანიშნებს ჩვენი ორგანიზმი. რომ ვამაყობ რომ ბევრ წყალს ვსვამ, თვაც ამაყოდაც არ მქონია საქმე, იმიტომ რომ მე ვაღიარებ რომ ძალიან მიყვარს. ძალიან ხშირად მე პაციენტები მეუბნებიან რომ მე სითხეს ისედაც ვიღებ და როდესაც ჩვენ გადავდივართ სწორ კვებაზე, აი სულ ვეუბნები, აი ეხლა
ვნახოთ რეალურად გიყვართ თუ არა სითხე და ამბობე რომ მართალი ყოფ იმ ხარ. არც თკბილის და რა გავაკეთო რა დამიღვა. სითხის მოთხოვნილება გამოგიწყდებით და არც მე მაქვს არ მიყვარს წყალი, თუმცა ეს მაქვს მე ჩვევა რომ აუცილებლად დღეში ლიტრა ნახევარი 2 ლიტრა წყალი აუცილებლად უნდა მივიღო. იმიტომ რომ არის ისეთი, აი არ არის ესეთი მარტივი ჩვენ თავთან ბრძოლა, ჩვენს მეტაბოლისტთან მეგობრობაც არ არის ისეთი მარტივი, თუმცა ბონუსი იმდენად დიდია ჯანმრთელობის, სილამაზის. სახეთ, მე მგონი ეს ამძილად ამათღირს. კი ბატონო, ნამდვილად ასე. ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის საინტერესოა თქვენი სტუმრობა, ყოველთვის საინტერესოა ეს თემები, რომელსაც თქვენ ერთ-ერთად განვიხილავთ ხოლმე და იმედია რომ რაღაცნაირად გავითვალისწინებთ ამ რჩევებს, რეკომენდაციებს და რაღაცნაირად ვეცდებით რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ეს ოქროს წესი, რომელიც ყველა ოჯახში უნდა იყოს დავიცვათ. ნამდვილად